რამდენიმე საათი და ახალი წელი დადგება. ალბათ ახლა უნდა იყოს აქ ჩვენს ონლაინ პლატფორმაზე, YouTube-ზე, ვიდეო შეჯამება, რა იყო მნიშვნელოვანი წელს. რა ამბები ხდებოდა ჩვენს გარშემო და რით დაგვამახსოვრა თავი 2025-მა. მაგრამ ამის ყველაზე კარგი სადემონსტრაციო და საილუსტრაციო ალბათ არის ის ჟურნალისტური გამოძიებები და რეპორტაჟები, რომელიც ჩვენ მთელი ამ წლის განმავლობაში თქვენთვის მოვამზადეთ. მე მინდა გითხრათ მადლობა იმისთვის, რომ იყავით ჩვენი გამომწერი და სატელევიზიო ეთერთან ერთად ერთგულად მოგვყვებოდით YouTube-ზე. ჩვენი რიცხვი დაახლოებით უკვე 97 000-ია. 3000 გამომწერიც და უკვე შაბათის ეთერის გვერდი იქნება ვერცხლის სიმბოლოს მატარებელი. მადლობა თქვენ ამისთვის, ჩვენ კიდევ ბევრ საინტერესო ამბავს მოვამზადებთ თქვენთვის. გილოცავთ დამდეგს დროებით.